გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ვითამაშებთ Roblox. მოგონი თამაშიც არ მაქვს მოფიქრებული და მოვიფიქრებ თქვენთან ერთად. მოდი ვითამაშოთ მაგალითად მარდერი და აგიხსნით მაგის წესებს. იმედია ყველა მიცის მარდერი მისტერი. და შემდეგ ვიდეოში აგიხსნით, იმიტომ რომ დღეს ძალიან საჩქარია და მაგ ეხლა ყველაფერი ვიდეო საჩქაროდ უნდა დავდო. ეხლა დავიწყოთ. ხმაური არ შეიმჩნევთ მეგობრებო, იმიტომ რომ აი ხმაური არის ძალიან დიდი, არ არის ძალიან დიდი, მაგრამ არის და ეხლა შევდივართ და ბოლოს ხალხო არის, ანუ რომ მოურჩები, იმედია იცით, აი სკინი ისეთ არ მაქვს. ინოცენტი, აი არაფერი არ მაქვს ხელში, თავი მე დავიჩვენეთ. მარდერები არის მკვლელი, შერიფი არის. შერიფი ანუ მკვლელს კლავს, შერიფი ანუ ეგ არის პოლიციელს კლავს მკვლელს იარაღით და მოგებული ვართ აი ესეთი სკინი მაქვს. რა თუ კიდე შევიცვლი. აი ხა შემიძლია ხო? გამოვთო მომკლავენ ხა გამოგიდები. აი ეხა მე მარდერი კი არ ახსენებია რომ ვიბოდიელ არ უნდა გამარტან. ხო მარდერს აქვს იგი ნაჯახი კი არა, ზოგს ნაჯახი აქვს, ზოგს დანა. აი აქ არის გონი. მარდერი გავიდე. აი ეს არ მარდერი. გამარტო მსახლა რომ მივაკარო. აუ არა მომკლა. ამინდა. არ მიყვარს რომ ვკვდები სულ. გაბაგა. არ მიყვარს. მოვიდე, ანუ ეს აი შერიფი იყო ეს. და მოკლა მარდერი, ანუ მოკლა მკვლელი და გადაგვარჩინა ადამიანს, მაგრამ მე ვერ გადამარჩინა. რატომღაც. მე ვერ გადამარჩინა. ვარ მეასე ლეველზე? ხო, მეასე ლეველზე ვარ, მაგრამ არ უნდა ვიყო მეასე ლეველზე. ეს უბრალოდ სულ სხვა მარდერია, კიდე არის მარდერი. ეს უფრო გონი იგი რა ქვია, ტყუილი მარდერია, იმიტომ 100 ლეველზე საერთოდ არ ვარ. და მარდერზე ეს არ ვიცი, ტყუილი მარდერია თუ ნამდვილი მარდერი. მაგრამ შემდეგ ვიდეოში გადავიღებთ Night Forest იმას გადავიღებთ. იმედია მოგეწონებათ მაგის გადაღება, რომ გადავიღებთ, იმიტომ რომ ძალიან თამაშია და ანუ არ ვიცი მოგეწონება თუ არა. აუ კიდე ისეთი არაფერი არა ვარ. აუ გადით, აი ყველა როგორ იქნება მე შინია. ანუ ყველა რატომ გონია? აი ეს ყველა გონია? მკვლელი? ეს გოგო რატომ გონია მკვლელი? იმიტომ ეხლა გამოვიდა უკან გამოვიდით შინაც. აი ეს უნდა ავიღოთ, იმიტომ რომ დანა რა იყო ეს რა არის? ანუ აი იქეთა დღე მარდერი. მოკვდა? არა, ეს არის? აუ კაი რა, როგორ მივიდა? კაი რა, ვერცაც ვერ მოვიგე. ხუთჯერ მოვკვდი, ორჯერ მოვკვდი და როგორ? აუ მარდერმა მოიგო. ვერც შერიფი ვერ მოკვდა, ჩვენი დაცვაც ვერ მოკლა, თვითონ ელა. ოღონდ ეს არა. გთხოვ ის. მგონი ტელეფონი დამეჭირა და მე მგონი დამეჭირა და არ დაჭირია თუმე. ხალხო, აი ამ ვიდეოს, აი ამ მარდერს გადავიღებ და მერე დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ გასაქცევი ვარ. აი საერთოდ გასაქცევი ვარ და უნდა აი ამ იმას გადავიღებ. ინოცენტი. მარტო აქ რო მოხდება. შემოვა, გადახვდები, წავალ. დიდი ის არის მარდერი, რა მარიო. კაი ვიქნები აქ. არავინ არ მოკლავს. ჩემი შვიდად ვიქნები. აი ეს. და ვიპარკურებ, ოპ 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 ოპ. ნუ ვიპარკურებ. აი ეს მაინც ვიპარკურებ. აბა. ორი ხტები. ჰოპ ჰოპ ჰოპ. დიდა. სადღაც მორდერი რა შვება ტიპი. ვინც ამარდერი. მაშინ მომაღწევს აქ. მიგუნახში მოვიდა მისროლა ეგრევე. რა შვება ვინ ისვეს? შერიფისთვის ჩვენი დაცვა ისვეს. იქით ხო ვერ გავიხედე. კაი გავიდე. ეგ რა შერიფი. შერიფი მარდერი. მარდერი არის ჩემს წინ. და აქ. ერთხელ თუ ყავალებული გამოწვევ. ეს საიდან არ ვიცი. რა დებილია. მოდი ისე სიტყვა. ეს რა ცოტა ვერა ხო? მე მხედა მის ყუნს გავარდა. ვაჰ მე მოკვდასო. აი აბა რა სად არის მარდერი? შემოდიოდა დებილი. მოკლედ, მეგობრებო, გემშვიდობებით. ეხლა იციან გაგახსენებთ. აი ამას შედივარ და აი აქედან მაგამორთო. აი თა კიდე რეკლამა. კარგად იყავით, იმედია მოგიწონათ ეს ვიდეო და დამალაიქეთ, დამასაბსკრაიბეთ TikTok-შიც, დამალაიქე და დამაკომენტარე. კარგად.